მოგესალმებით თქვენ უყურებთ პორჩხიძის კლას. რას მოგვასმენინებდათო? დღეს მოვისმენთ ახალ სიმღერას, ეს არის 2019 წლის სიმღერა, შემსრულებელი არის Spring Gang-ი და Ed Miles-თან, კარგ მომღერალთან ერთად აქვს ეს დუეტი და მოგვიწონა ეს სიმღერა ძალიან და ვისთანაც გვიმღერებ ამ სიმღერას? აი, თორნიკე ხაბულიანი, ჩვენი ახალ აღმოჩენა, ვიპოვეთ ეს მომღერალი და ჩვენ მასთან ერთად გვინდა გავაკეთოთ ეს კომპოზიცია. ამ კომპოზიციაში თავარი არის, რომ თვითონ ორიგინალი არის ეგრეთ წოდებული 6 მერვედი. ესეთი შალახოს ვეძახიან, მაგრამ ჩვენ ეს გავაკეთეთ უფრო 4-4 და ესე საცეკვაო ვერსიაში და სავსებით შევცვალეთ. რატო წარმოგვიდგინე ბენდის წევრები? ბენდის წევრები ლუკა თოფურია, მურკა ლალუაშვილი და გამოჩენილი ლეგენდარული ალექსანდრე ბერძენიშვილი. Give me something for the pain. I will lose myself again. Please.